매미 가장 기준은 religion, theology, meshpetris, adventist, democracy. 사사바기 수도 토레구리, 최근에 나, 최근에 보바리, 세브나마스. 이제 사피케브 ზვისაუბროთ, რომელიც ადამიანს ამაყობს, აი ამ სიტყვა. ხოლმე ქვია სერგო, ვარ მეშვედის ქრისტიან ადვენტისტთა ეკლესიის პასტორი, ხავს ორი შვილი და ერთი ცოლი. სამწუხაროდ თან არ მაქვს გადამთვლელი, ეს მეუნ კონტროლ და ხანდახან აი ამ ახალგაზრდა ამაყაც თავს ჩაუკრავ, ხოლმე თქვენ ცუდი არაფერი იქნება. დღევანდელი ჩემი მოხსენება შეეხება ადვენტისტური ეკლესიის ისტორიულ გზას, თუ როგორ მოვედით აქამდე. ყველაფრის ჩახსოვება ამ ერთ მოხსენებაში შეუძლებელი იქნება, ამიტომაც მე ყურადღებას მხოლოდ ისტორიულ ასპექტებზე გავამახვილებ და ზოგიერთ საინტერესო, მე როგორ ვგონი საინტერესო ისტორიას მოვაკვლევ. 2014 წელს ადვენტისტურმა ეკლესიამ საქართველოში არსებობის 110 წელი იზეიდა. ამ ორსაუკუნოვანი ისტორიის განმავლობაში მან საკუთარ თავზე განუცხადა, როგორც რუსეთის იმპერიის და საბჭოთა რეჟიმის რეპრესიული პოლიტიკა, ასევე დამოუკიდებლობის შემდგომ გაჩენილი კრიზისები. მიუხედავად განვლილი არაერთი ეგზისტენციალური გასაცდელისა, მეშვედრის ქრისტიან ადვენტისტთა ეკლესია საქართველოს საზოგადოების და ქართული პროტესტანტული კულტურის განუყოფელ ნაწილად იქცა. დღეისთვის ეს ეკლესია წარმოდგენილია დაახლოებით 700 წევრით ოკუპირებული ტერიტორიების ჩათვლით და 2011 წელს შემდგომ. საქართველოში გარკვეული სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო პროტესტანტიზმის ისტორია ჯერ სათანადოდ შესწავლილი არის. ცალკე აღებული პროტესტანტული ჯგუფების ისტორიული გამოცდილება ხშირად ფრაგმენტულია და შეიცავს დღემდე უამრავ უცნობ ფაქტს. წინამდებარე სტატია წარმოადგენს ავტორის სადისერტაციო შრომის ადაპტირებულ ამონარიც და ეფუძნება ადრეულ დენომინაციურ პერიოდიკას და რიგ კერძო პუბლიკაციებს. ისტორიული მოვლენების და ფაქტების აღსადგენად ასევე გამოყენებულია ჩაწერილი ინტერვიუები მრევლის ასაკოვან წევრებთან, რომლებიც იყვნენ მოვლენების თვითმხილველები ან ჰქონდათ ინფორმაცია პირველ წამზე. ინტერვიუები ჩაწერილია ინფორმირებული თანხმობით და პასუხობს ღვთისმსახურების მრევლის ეთიკურ ნორმებს. როდესაც ამ ნაწილს ვწერდი, დისერტაციის ისტორიულ ნაწილს ვწერდი, ძალიან ბევრი საინტერესო დოკუმენტი აღმოაჩინე და ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი. ყველაფერს დღეს ვერ მოვასწრებ წარმოვადგინო, მაგრამ დაწესებული ვარ ზოგიერთი ფაქტი თქვენთვის საინტერესო იყო. ზოგიერთი მათგანი ჯერ კიდევ ცოცხალია, ეს ასაკოვანი წევრები, ვისთანაც ინტერვიუ ავიღე და ძალიან ხშირად ასაკიანი ადამიანები ბერძნულ საუბრობენ და ჩვენ რო არ უსმენ, როდესაც მოუსმინე და დავუხურადე, აღმოვაჩინე, რომ ისეთი ინფორმაცია, ისეთ რაღაცას ხმებიან, რაც ჩვენ ყველამ უნდა ვიცოდეთ და უნდა დავაპასუხოთ. მე-19 საუკუნეში ქართული საზოგადოება, რომლითაც პროტესტანტიზმი აქამდე უცხო ხილი იყო, პირადად ეცნობა პროტესტანტულ თემებს. გერმანელი ახალმოსახლეები რუსეთის იმპერიის ეკონომიკური ფარგლების პროგრამის ფარგლებში ჩამოვიდნენ და დასახლდნენ კავკასიაში და მათ შორის საქართველოში. აღსანიშნავია, რომ პროტესტანტიზმი საქართველოში შემოვიდა არა დასავლეთში ბაზირებული მისიონერების გადაგების შედეგად, როგორც ეს ბევრ სხვა ქვეყანაში მოხდა, არამედ გერმანელი ახალმენაშენეების სასოფლო სამეურნეო სფეროს მიმართ ინტერესის წყალობით. მისიონერული თვალსაზრისით პირველმა პროტესტანტებმა ბევრი ვერაფერი შეძლეს და მეტიც, ცდილობდნენ ნაკლებად შესულიყვნენ გარშემოყოფებთან კონტაქტში.
კონტაქტს და პოტენციურ მახარებლობას ხელს უშლიდა ის ფაქტი, რომ გერმანელმა ახალმოსახლეებმა ადგილობრივი ენები არ იცოდნენ. საინტერესოა ისიც, რომ გერმანიიდან ჩამოსულ ზოგიერთ ჯგუფს, ძირითადად პიეტისტებს, ჰქონდათ აშკარად გამოხატული აპოკალიპტიკური სენტენციები, რამაც გარკვეულად განაპირობა, რომ არჩევანი საქართველოზე შეეჩერებინა. რადგან საქართველო აღთქმულ მიწასთან ისრაელთან ახლოა და გამოსვლის დღეს, ან როგორც ისინი უწოდებდნენ უფლის დღეს, თავიანთი აპოკალიპტიკური შეხედულებიდან გამომდინარე, აქედან ჩასვლა უფრო ადვილი იქნებოდა. ასევე ზოგი მათგანი თვლიდა, რომ ქრისტეს მოსვლა არარატის მთის მახლობლად მოხდებოდა და ჯობდა სადმე იყვე ახლოს დასახლება. საქართველოში პირველი პროტესტანტების აპოკალიპტიკური განწყობების არსებობა ადასტურებს ვარაუდს, რომ მე-19 საუკუნის 30-იან-40-იან წლებში მეორედ მოსვლის მოლოდი მიჩნდებოდა ჯგუფებს, რომლებსაც ერთმანეთთან კავშირი არ ჰქონდათ. საინტერესოა ისიც, რომ მათი მეორედ მოსვლის გამოკვლევები სწორედ 30-იან-40-იან წლებში მოდიოდა. ამგვარად, სავარაუდოდ საქართველოსთვის ეს ერთ-ერთი პირველი აპოკალიპტიკური მესიჯი იყო პროტესტანტების თვით ნაკადებად. საქართველოში მეორე ნაკადის პროტესტანტები აღმოჩნდნენ რუსეთის იმპერიის წიაღში წარმოშობილი ჯგუფები, დუხობორები, ბალაკნები, სუბოტნიკები და სხვა. გერმანელი პროტესტანტებისგან განსხვავებით ისინი კავკასიაში დევნის და შევიწროების შედეგად იყვნენ გამოსახლებულები იმპერიული ძალებისგან. აღსანიშნავია, რომ მიუხედავად მათი საზოგადოებისგან იზოლირებული ცხოვრების წესისა, მსგავსად გერმანელი კოლონისტებისა, სწორედ ეს ჯგუფები გახდნენ საქართველოში პროტესტანტული ეკლესიის და კულტურის გავრცელების წინამორბედი. ყოველივე ზემოთ აღნიშნულიდან ჩანს, რომ ამიერკავკასია არ იყო შემთხვევით შერჩეული ადგილი პროტესტანტული ჯგუფების გადმოსასახლებლად. სავარაუდოდ იმპერიაში კარგად იცოდნენ ადგილობრივი მოსახლეობის თავისებურებები. ერთის მხრივ, დევნილ მორწმუნეებს აქ მულტიკულტურული და მულტიკონფესიური რეალობის შედეგად შექმნილი ტოლერანტული გარემო გახდა, სადაც მათ შეეძლოთ მშვიდად გაეგრძელებინა ცხოვრება სტუმართ მოყვარე რეგიონში. მეორე მხრივ კი მათი სამქადაგებო საქმე იყო შეზღუდული ენობრივი, კულტურული და მსოფლმხედველობითი ბარიერები. შედეგად ამ ეტაპზე ადგილობრივ მოსახლეობაში პროტესტანტიზმმა ჯერ ვერ პოვა სასურველი გამოცდილება. ესენი არიან დუხობორები. მალაკნების ბაზარი, ყველა ვიცი, დღემდე ქვია ამას თბილისში მალაკნების, ხო? და სახელწოდება სწორედ მათგან მოდის. ადვენტიზმის პირველი მაცნეები საქართველოში. საქართველოში ადვენტისტური მახარებლობა წიგნებით და ბროშურებით დაიწყო, რომლებსაც რუსი ემიგრანტები ამერიკიდან უგზავნენ თავიანთ ნათესავებს. თუმცა დაბეჭდილი გამოცემებით სამხედრო საქმე არ შემოიფარგლებოდა. საქართველოში ჩამოსულ ცნობილ ქრისტიან მისიონერებს შორის, რომლებიც აქცენტირებულად ხადაგებდნენ მეორედ მოსვლას, იყო ბავარიაში დაბადებული ეროვნული ებრაელი იოსეფ ვოლფი. ამ პოლიგლოტმა ხადაგებელმა თბილისის სავარაუდოდ 1827 წელს მოინახულა და რამდენიმე საელჩოში იქადაგა. იქ საკუთარ დღიურებში ამ ვიზიტს ასე იხსენებს: ღმერთის წყალობით მიმოგზაურე მალტიდან ეგვიპტემდე და ყველგან ხატაგებდი ქრისტეს სიყვარულსა და მის დიდებულ გამოჩენას. 7 წლის წინ ვიყავი თბილისში. ეს ყველა ციტატა ორიგინალი თარგმანებიდან ჩემი შესრულებული არ არის, შესაძლოა გასაუბრებ ეს ეგეთი. ქონდათ თუ რამაც რაიმე შეხვედრა ან კონტაქტი ამ დროს საქართველოში მცხოვრები ესქატოლოგიური მოლოდინების მქონე მალაკნებთან ან სუბოტნიკებთან უცნობია. თუმცა ფაქტია, რომ შაბათის დამცველებმა და მეორე დღესთვის მომლოდინე პროტესტანტულმა თემებმა თეოლოგიურად ნაყოფიერი ნიადაგი შეუქმნეს ადვენტისტური ეკლესიის განვითარებას საქართველოში, სადაც პროგრესირებული მოსიყვა ადვენტის ნიშნავს მეორე დღესთვის, ანუ ქართულად ხდება მეორე დღესთვის თემი. მაგრამ ეს ვერ ჟღერს ქართულად ლამაზად, ამიტომაც ჩვენ ვამბობთ მეორე დღესთვის მომლოდინეთა ეკლესია. შაბათის დამცველებმა მეორე დღესთვის მომლოდინეთა ეკლესია. იმიტომ რომ მოგეხსენებათ საქართველოში ძალიან ძველი ისეთი წარმოდგენა
ორი შექმნილი, ამიტომ როდესაც ადამიანს არესტი შეესატაცოდება, და ადვენტისტი და იძაბება და ის აშუქებს რომ აპროფესადი, ანუ არესტი ბოლო. ამიტომ ჯობია რომ ხალხთან ქართულად მიაზრდო შეესატაცოდება. მეშვედის ქრისტიან ადვენტისტ ეკლესია საქართველოში საკუთარი არსებობის ათვლას 1904 წელს პირველი ოფიციალური მისიონერის ჩამოსვლით იწყებს. სომხური ფესვების მქონე ამერიკელი ექიმი ბაგრამ ამბაიანი 1904 წელს საქართველოში მეუღლესთან და ძმასთან ერთად ჩამოვიდა. მას საქართველოში მოდობი წელი დაახლოვდა, შემდეგ სომხეთში და თურქეთში გააგზავნა მოღვაწეობა. როგორც ის განახლოს, მას არაერთხელ შეხვდა სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველი წინააღმდეგობა. რამდენიმე წლიანი მისიონერული მოღვაწეობის დროს მან ამიერკავკასიაში მძიმე ავადმყოფობის გამო მეუღლე და შვილი დაკარგა. პიროვნება, რომლის სახელთანაც დაკავშირებული ადვენტისტური ეკლესიის ფორმირება და სამხედრო მსახურების ორგანიზებულ კალაპოტში გადასვლა არის ლატვიელი ექიმი ალბერტ ოზერი, ან ორიგინალში მას უწოდებია ოზორის. ჯერ კიდევ ახალგაზრდა ასაკში ოზერი ღმერთთან მოექცა და გერმანიაში ფრიდენსტაუს სემინარიაში მიიღო თეოლოგიური განათლება. 1907 წელს საქართველოს ჩამოსულმა ფრინველებ გამოიყენა რუსულის და გერმანულის ზონა და არქიდობრივი ენების შესწავლასაც შეუდგა. სხვადასხვა მონაცემით მას საევანგელიზაციო შეხვედრებს, მის საევანგელიზაციო შეხვედრებს 55-90 ადამიანამდე ესწრებოდა. ადვენტისტების პერიოდულ გამოცემაში მასლინა შემორჩენილია მისი 1908 წელს დაწერილი ანგარიში, ეს არის პირველი დაწერილი ანგარიში, რომელიც ჩვენ შემოგვჭა გოტიკური გერმანულით, სადაც ის აღწერს ვითარება და სირთულეებს, ესე გადალახვას მოვლოდურად უხდებოდა. ველი უაღრესად მრავალფეროვანია, ეს ციტატა მისი დღიურიდან. სხვადასხვა ადგილობრივი ცხოვრებით, შავ ზღვასთან ახლოს ქუთაისის გუბერნიაში ჩვენ გავხდით მოწმეების სულიერი აღორძინებისა მეგრელებსა და ქართველებს შორის. შესაძლოა ეს საინტერესო მინიშნება, ჩვენ არ ვიცით რას გულისხმობდა ის, როდესაც ამბობდა აღორძინებას. აღორძინება როგორც ის რაღაც მასიური მოვლენა, როგორც ჩანს ამ წლებში მასიურად ხდებოდა რეზონანსული იყო ამ ადამიანების გადაღება, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს დოკუმენტური მასალა, რაზე დაყრდნობიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ მასიურად ხალხი უსმენდა და მოდიოდა ამ კონკრეტულ ამერიკაში. მე შევძელი ერთი ძმის მონათლა, რომელსაც გაზაფხული სახეც სურდა ნათლობა, მაგრამ ეხლავა მიიღო სახელმწიფო ეკლესიიდან გასვლის მოწმობა. იცით, რომ ადრე ადამიანი ასეთი ველად ვერ გადავიდოდა სხვა ეკლესიაში, მას უნდა ჰქონოდა გასვლის, მართლმადიდებელი ეკლესიიდან გასვლის მოწმობა. და ამ მოწმობის მიღება იყო საკმაოდ რთული. ჩვენ მისი ნახესავებიც მომინახულებთ, რომლებიც იცავეთ შაბათს, მაგრამ ჯერ ისევ რეგისტრირებულები არიან სახელმწიფო ეკლესიაში. როცა იქ ჩავედი, პრივატად შეარწყობინა ადგილობრივ მოდელს, რომ ადვენტისტები ჩამოვიდნენ სოფელში. მოდელი მოვიდა და უბრალოდ ადგილობრივ ხელისუფალს ჩვენი დაპატიმრება. ეს ხელისუფალი ხედავდა, რომ ჩვენ უდანაშაულონი ვიყავით, მაგრამ ვერაფრით დაგლახმარა. მოდლის ეშინოდა და ვერ დაგვათავისუფლა. შეგახსენებთ, ეს ხდება 1908 წელში. ამ დასაწყაროებიდან ირკვევა, რომ 1909 წლის თბილისში თბილისში 23 მონათლული წევრი იყო და რომ 1913 წლამდე მათ რიცხვს ქართველებიც შეუერთდა. პასტორი ოზერის ცხოვრება ტრაგიკულად დასრულდა, 1914 წელს ის დააპატიმრეს და გააცივიერეს. პროფესიით ექიმის პატიმრებს ეხმარებოდა და სასწრაფო სამედიცინო დახმარებას უწევდა ავადმყოფებს. შედეგად მას სასიკვდილო ინფექცია გადაერგო და 1916 წელს 38 წლის ასაკში ეს, როგორც მას უწოდებდნენ, ოქროს გურიანი გადაგებელი დაიღუპა. ოზერის სიკვდილს ადვენტისტური ეკლესიის მსახურებაში 10 წლიანი წყვეტა მოჰყვა. წყვეტაში გულისხმობა ადვენტისტურ გარდაქმნაზე, ანუ ჩვენ არ ვიცით ზუსტად რა ხდებოდა და მეტი რა ჯერ არ ვიმუშავე არქივებში, რომ არ მომეღო რაღაც მასალები და დაბრუნებული ვარო, რომ კიდევ ვინმე იყო. ვიცით, რომ იყო რეპრესიები და ფაქტურად ყველა გაწყვეტეს. 1925 წლის 8 ოქტომბერს ჩატარდა ამიერკავკასიის
მისიონერული ველის პირველი ხრიბობა, რომელმაც ქართულ ადვენტიზმში ახალი ეპოქა გაასწრო. ცნობილია ისიც, რომ მცირე რწმუნობის მიუხედავად ამ ხრიბობას ესწრებოდნენ ქართველი, სომეხი, რუსი და გერმანელი მოწმუნეები. შეკრებილებმა ამიერკავკასიის ხელმძღვანელ პასტორად ალექსანდრე გალაჯევი აირჩიეს. რუსეთში გაზრდილი ეთნიკურად სომეხი პასტორი, რომელმაც ბავშვობა თბილისში გაატარა, ნამდვილად საუკეთესო ფიგურა იყო ადვენტისტური ეკლესიის პრაქტიკულად ახლიდან ჩამოსაყალიბებლად. ქართული და სომხური ენის ელემენტარულმა ცოდნამ და რეგიონთან კულტურულმა სიახლოვემ დიდი როლი ითამაშა ადვენტისტური ეკლესიის აღდგენაში. პირად ინტერვიუში მომდევნო პასტორი პავლე პანჩენკო, რომელიც ვენისთვის ცოცხალია და ჯანმრთელად არის, ამბობს იხსენებს: ჩვენი ძველი ეკლესიის წევრები მიდასტურებდნენ, რომ გალაჯევმა ახლიდან ჩამოაყალიბა ეკლესია და აქვე იქნა დაპატრონებული. მათი დიდ კარგად აღსოვდა. სხვა მისიონერებისგან განსხვავებით, პასტორი გალაჯევი დიდ ყურადღებას აქცევდა ადგილობრივებთან ურთიერთობას და ადგილობრივი მსახურების მომზადებას. 1926 წლის ანგარიშებში უკვე ნახსენებია ვინმე შაბათზე სახელი ცნობილი არ არის, რომელიც აშკარად ერთ-ერთი პირველი ქართველთაგანია ადვენტის მსახურთა შორის. სამწუხაროდ ალექსანდრე გალაჯევის ცხოვრებაშიც არაერთი ტრაგედია დაგეგმა. 1929 წელს ის დააპატიმრებს, მომდევნო წელს კი მეუღლეს ციხის გზაზე გაისტუმრებს და ციხეში დახვრეტს. მეუღლის სიკვდილის შესახებ პასტორმა მხოლოდ ციხიდან გამოსვლის შემდეგ გაიგო. შვილებს ბებია წლების განმავლობაში მარტოსებდა. ასე დასრულდა საქართველოში ადვენტისტური ეკლესიის არსებობის მეორე ეტაპი. მე განზრახ არ შევიტანე ამ მოხსენებაში მთელი რიგი ინფორმაცია განსაკუთრებით იმ რიგით ეკლესიის წევრების შესახებ, რომელთაც შესახებ სრულიად შემთხვევით აღმოაჩინა. ცო რამდენიმე წლის წინ მაგალითად მომნათლეს ასაკიანი ადამიანი, რომელმაც დაიწყო ჩვენს ეკლესიაში მეუღლეს ტრადიციალური და როცა ავად იყო მოვინახულებ ეს პასტორმა და მომიყვა თავის ისტორია, თურმე დედამისი იყო ერთ-ერთი აქტივისტი, ასე ვთქვათ, აქტიური ეკლესიის წევრი, რომლის სარდაშიც იბეჭდებოდა ლიტერატურა და ეს ლიტერატურით მარაგდებოდა მთელი ყოფილი საბჭოთა კავშირის ადვენტისტური ეკლესიის. ეს მოხდებოდა ლოტკინს და ამის შედეგად მას წაართვეს სახლი და ის აფიცერი უსახლკაროდ იყო რუსეთში. ეს ისტორიები ჩვენ ეკლესიის წევრებმაც აღიციან და გამიკვირდა, რომ ამ ქალბატონის შვილთა შვილმაც არ იცის ამის შესახებ. კიდევ ერთი სლაიდი შეიძლება ამ ეს არ შევიტანე აქ, მაგრამ არ შემიძლია რომ არ ვახსენო. უცნობი ფაქტები, უცნობი პიროვნებები, რომელიც სრულიად შემთხვევით აღმოაჩინეთ და ჩვენებისთვისაც, ჩვენი ეკლესიის წევრებისთვისაც ახალი ამბავი იყო. მაგალითად, ვინმე პასტორი ყარალაშვილი, რომელიც 21 წლამდე 1921 წლამდე უკვე იყო საქართველოში ადვენტისტური ეკლესიის წევრი. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ეს პიროვნება, მისი მეუღლეც არის და კიდევ ვინმე ქართველია, მათიაშვილი, მათიკაშვილი, რომელიც არაფერი არ იცის. ეს პიროვნება ყარალაშვილი, ერთ-ერთი ალბათ მე მგონი ამ საერთოდ პირველი ადვენტისტური ეკლესიის პასტორი იყო მართლმადებელი სემინარიის სტუდენტი, იცით ვისთან ერთად. ის იყო ჯგუფელი, აი ამ ბატონისა, და ისინი პრაქტიკულად ერთ პერიოდში იყვნენ გარიცხულების სემინარიიდან. ოღონდ იოსებ სტალინი გარიცხეს ათეისტური და რევოლუციური იდეების გამო და ყარალაშვილი გარიცხეს პრაქტიკულად იმავე პერიოდში ადვენტისტური იდეების გამო. აი ორი დიდი ქართველის ის ბედი ძალიან განსხვავებულად ჩამოყალიბდა და ჩვენ ერთი შესახებ ფილმა მსოფლიო მის და მეორე შესახებ ადვენტისტებმაც არ ვიცოდით და ეხლა შეგვიძლია გამოვაჩინოთ. ეს არის და ეს ქართველი პასტორი იყო მისიონერი 30 წლის განმავლობაში ჩინეთში. ეს არის ინტერესია მანჯურიაში. ანუ საოცარი ისტორიებია გამალული, რომლის შესახებ ჩვენი ეკლესიის წევრების, რომლის შესახებ ჩვენ ქონა არაფერი არ ვიცით. დიახ, შეიძლება. 29 წელს გალაჯევის დაპატიმრების შემდეგ
ადვენტისტური ეკლესია მეორედ აღმოჩნდა ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე. ამ მხრივ ეკლესიასთან დაკავშირებულ მოვლენებს და მნიშვნელოვან ფიგურებს ნატალი მოხუცმა ეკლესიის წევრებმა მოფინეს პირად ინტერვიუებში, რომელიც სლატანი წარმოდგენილი აბორიტის ეკლესიაში. 1977 წლის 20 იანვარს 18 წლიანი სამხატაგებულო საფრთხის წყვეტის შემდეგ ფინიში პასტორი პავლე პანჩენკო ჩამოდის და სათავეში უდება დარბეული და დაბნეული ეკლესიის წევრების შეგროვებას. ადვენტისტების მაშინდელი ხელმძღვანელი სამხრეთ კავკასიაში პასტორი მაცანოვი იხსენებს იმავე წელს თავის ვიზიტს თბილისში ახალგაზრდული ჯგუფთან ერთად. შეიძლება ეს შეგვიძლია შემდეგის სლაიდზე წავიდეთ. ბათუმიდან ჩვენ საქართველოს ზიან დედაქალაქში თბილისში ჩამოვდით. ეკლესიის წევრებმა ძალიან უყურდა ლამაზ ბინაში დაგვასახლეს და აურაცხელი საჭმლის გადმოსვლას. ბევრი ხალხი იყო შეკრებილი ჩვენს გამო. ღვთის მსახურების დრო რომ მოვიდა, ჩვენ დავსხედით და თავები დავხარეთ ლოცვისთვის. და უცებ გავიგონეთ, რომ შეკრებილთაგან ბევრი არ იყო. ეს ტირილი მათ გულებში დაგროვილი გამომხატველი ტირილი იყო მრავალი წლის დევნის და მართობის მოტანილი. ნელიც აღსადგენია გახდებოდა და რა მაღლა ეს ადამიანი, რომელიც შესაძლოა იმეორებ დღეს ბოლომდე ადგილი არაფერიც. ამ პერიოდის დევნა კარგად ახსოვს ლიუბოვ გლაზოვას, ლიუბა გლაზოვას, თბილისის ადვენტისტურ ეკლესიის წევრს, რომელმაც პირად ინტერვიუში არაერთი დეტალი გაიხსენა, თუ როგორ ემუქრებოდნენ მას და მის ოჯახს სპეცსამსახურები იმის გამო, რომ მათ სახლში ტარდებოდა საშაბათო ღვთისმსახურება. ერთ შაბათს დივით, როცა ღვთისმსახურება უნდა დაწყებულიყო, უეცრად კარი კგბ-ს ოფიცრებმა შემოაფეს. დამსწრებ სიკვდილის შეურაცხყოფა მიაყენეს და გააფრთხილეს ოჯახის წევრები, რომ ღვთისმსახურება აღარ ჩაეყარებინა. ეს არის სურათი გადაღებული 1978 წელს საბურთალოზე ლიუბა გლაზოვას სახლში. აი ეს წრიქარის ეს არის პავლე პანჩენკო, გლაზოვაში და ეს ორი და ლიუბა და ვერა გლაზოვა. ახლა მოგვიყვებით რა მოხდა და ბედი ეწიათ მათ. პასტორმა ლიუბას უმცროსმა და ვერა პასუხა კგბ-ს ოფიცრებს. სუცხო მარაფეს ვაკეთებ, ჩვენ არ ღმერთს ვადიდებთ. პასტორმა კულაკოვმა, რომელიც იმ დღეს ჩამოსული იყო ბაქო და ეკლესიის გასამხნავებლად, ვერას აღნიშნა, რომ გამშვიდებული იყო და კამათი არ გაეგრძელებინა. მომდევნო დღეს ორივე ლიუბა და ვერა გაანთავისუფლეს სამსახურიდან. რამდენიმე კვირის შემდგომ კი ერთ დილას ოჯახის წევრებმა აღმოაჩინეს, რომ ღამით ვერა გაუჩინა და სახლიდან. ოჯახი მას 4 დღის განმავლობაში განწარებული ეძებდა. ვერას უსულოს ხეული 4 დღის თავზე მტვარში იპოვეს. სასამართლომ ყველაფერში დაზარალებული დაადანაშაულა და ინციდენტი თვითმკვლელობად მიიჩნია, რადგან დაბრუნებული სექტანტი იყო. 1959-19 წლიდან საბჭოთა ლიდერის ხრუშჩოვის ინიციატივით დევნის ახალი ტალღა დაიწყო. პასტორი პანჩენკო ჯერ დააპატიმრეს, შემდეგ კი ქვეყნიდან გააძევეს. პასტორი პანჩენკო ასე იხსენებს დააპატიმრების დღეს. ერთ შაბათს ორი პიროვნება შემოვიდა ღვთისმსახურების დარბაზის დარბაზში. როცა ის დარწმუნდა ერთ-ერთი მათგანი, რომ საფუთები წექს რიში ჰქონდა, მომიტრიალდა და მკითხა, ჰქონდა თუ არა ღვთისმსახურების ჩასატარებლად ნება. მე ამ კითხვის მზად ვიყავ. იმ დღეებში გავცადა ლურჯი ფერის ბროშურა, რომელიც შეიცავდა ხრუშოვის ინდოეთში ვიზიტის დროს ოფიციალურ მიმართულებას. ამ სიტყვაში ხრუშოვმა ყურადღება საბჭოთა კავშირში რელიგიის თავისუფლებაზე გაამახვილა. ამიტომ როცა მკითხეს ჰქონდა თუ არა ღვთისმსახურების ნება, მე იქვე კათედრიდან ამოვიღეს ბროშურა და დავუშალე გვერდი, სადაც აღნიშნული მქონდა მონაკვეთი ამ მიმართულებას და ხმამაღლა წავიკითხე. ციტატა ხრუშოვის სპიჩიდან. საბჭოთა კავშირში მოწმუნეებს შეუძლიათ ჩაატარონ ღვთისმსახურება სახელმწიფოსგან ყოველდღიური წინასწარი ნებართვის გარეშე. ისინი ნებართვაზე მკითხა რამდენიმე წამი გაქცეული იყო და არიცოდა რა უნდა ეს. აშკარად შოკირებულები იყვნენ. მე ერთ-ერთი, რომელიც სამოქალაქო სამოსში იყო, კონს მოვიდა, გამომტაცა ბროშურა ხელიდან და მითხრა: ეს თქვენთვის არ არის დაწერილი, თქვენ დაპატიმრებული ხართ გამომეთ. პანჩენკოს საქართველოდან განდევნას მესამე სამხადაგებო წყვეტა მოყვა, რომელიც ამჯერადაც 18 წელს გაგრძელდა. ამ პერიოდში რიგითმა ეკლესიის წევრებმა უამრავი დევნა და წინააღმდეგობა გამოიარეს და ადვენტისტურ ეკლესიამ მძიმე ტანჯვის ფასად შემოიღო ჩვენს. უცხოეთ, მეშვიდე წლის ქრისტიან ადვენტისტთა ეკლესია 1900
65 წლიდან არსებობს. ამ წელს ორი ქადაგებელი, პავლე ლაგუტოვი და იოჰანეს დრაილინგი ჩამოვიდნენ თბილისში და პრაქტიკულად განადგურებული ეკლესია ისევ ახლიდან ჩამოყალიბდა. მოცემული სტატია მხოლოდ ზოგადად წარმოადგენს წარმოდგენას ქმნის საუკუნოვან ისტორიაზე, რომელიც ადვენტისტურმა ეკლესიამ საქართველოში განვითარა. სამჯერ თითქმის მთლიანად განადგურებული ის ისევ უბრუნდებოდა ჩვეულ სამახარებო საქმიანობას. მიუხედავად პასტორების და რეგიტი წევრების ტრაგიკული ისტორიებისა, წარსულში დღეს ვეშდების ქრისტიან ადვენტისტთა ეკლესია დინამიურად ვითარდება თანამედროვე ქართული რეალობის გამოწვევის გათვალისწინებით. შეუძლებელია რომ
Raton, imiton quella pertanetta, imiton ron es upura, urtietos comunicarsis upura, mis uplebas, amos, verbicate, vercius. Amiton maris es un chupo. Ახსენეთ თქვენ ვაემ დაახლოებას ხელს უწყობს თქვათ ის ბანაკები, ხო? ეს რამდენი წელია რაც ბანაკებში დაკავთ თქვენი მორწმუნეები? 20 წლის და აი 20 წელია რაც არსებობს ამ ქრისტიანურ ეკლესიათა სამუშაო ჯგუფი, აი მერაბი მის თქვია წევრია და 20 წელი თქვათ იქ არის კათოლიკური, სომხური სამოციქულო, ევანგელური ბაპტისტური და ევანგელურ-ლუთერული ეკლესიები არიან ამის დამფუძნებლები, მაგრამ იქ არის ყველასათვის ღია. ამ 20 წლის მანძილზე, იანვარში არის ხოლმე ერთობლივი ლოცვები ტარდება მორიგეობით ამ ეკლესიებში, საკმაოდ ფართომასშტაბიანი, იქ მახსოვს შეორნაძეს ესრებოდა ერთხელ, როცა საგარეო საქმეთა მინისტრი იყო დღევანდელი ეს კანდიდატი, ისიც ესწრებოდა და არ ვიცი ერთ სიტყვით
თავრობის წევრები პრესა და კარგად ჩუქდება. მე მაინტერესებს, რატო ინტერესი არ გაუჩნდათ ეს თქვენს გეხება და დაანჩენ სხვა პროტესტანტული ეკლესიების წარმომადგენლებს, რომ თქვენს რაღაცნაირი სახით მიიღოთ მონაწილეობა აი ამ ერთობლივი ლოცვების ჩატარებაში. ეს ქრისტიანთა ერთობისათვის არის მიძღვნილი და დაახლოებით 100 წელზე მეტი დიდი ხნის ისტორია გამართვასები 1910 წლიდან დაიწყო პროტესტანტული ხო ეკლესიის ინგლისტუა იქ დაიწყო იმათ რა ქვია იმ მოძრო იმათ ფესვებში ხო და ეს მაინტერესებს თქვენთან სხვა გამოსვლისას თუ ექნება სურვილი რომ პასუხი ეს დაახლოებისთვის მე ვფიქრობ ერთ-ერთი ესეც კარგი ინტო იქ მოდი ამ ეკლესიების გუნდები ერთად არის გალობა ყველაფერი და ესეთი სახით ეს ახლა ეკუმენური ადვენტისტების დამოკიდებულება ეკუმენური მოძრაობის მიმართ მართლა 1910 წელს ეგინგუჩი ჩატარდა ძალიან დიდი შეხვედრა რომას გადაღალობა მოსოფლიოში და საინტერესოა რომ ეს შეხვედრა ჩატარდა მისიონერული მიზნების მისაღწევად მაგრამ თქვენ მოგესალმებათ რაში გადაიზარდა ეს შეხვედრა მე თვილა არ ვახსენებ ჩემს კითხვაში წინა მომსახურებელთან მოსოფლიოს ეკლესიათა საბჭოს პოზიცია და ჩვენი ეკლესიის პოზიცია გასწორებულია სოფლიოს საბჭოს პოზიციებიდან თეოლოგიური თვალსაზრისით, ისტორიული თვალსაზრისით, სოციალური საფუძვლის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. ამიტომ როგორც ვერაფერი არ ნიშნავს არსებობს განსხვავებულობები, მაგრამ ჩვენ ამ განსხვავებულობებს ვინარჩუნებთ, მაგრამ ერთმანეთი გვყავს. ერთმანეთი სიყვარული არ ნიშნავს ყველის დახუჭვა განსხვავებულობაზე. ხო, ანუ მაგალითად თუ რომელიმე მაგალითად ეს ისტორიის მიუღებელი თეოლოგიურად სიგარეტის მოძრაობა, ეს ანიშნავს რომ უნდა შეუერთდეთ და მოგწიო რომ ასე თქვა ბაჩვენო ჩემი მეგობრობა თანაგრძნობა. მე შეიძლება მართან ვიყო, მაგრამ არ ვეცადე, ხო? აი ჩვენი ერთად ყოფნა დღეს ცხადყო ჩვენს მეგობრობას, მაგრამ აი ეს განსხვავებული პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რაც აქვს სოფლიო პრესა და საბჭოს, ეს ისეთი საკითხია, რომელსაც ჩვენ პრაქტიკულად ახობაში ვერ ხო, ნუ უბრალოდ ეს გასაგებია, მაგრამ ეს არის იმის ეგვარი ანალიზი და კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ერთობლივი ანუ ერთად ლოცვას ლოცვის პრობლემა არ აქვს, როდესაც ეს შეეხება თეოლოგიურ საკითხებს, იქ ხილობ თქო. ეს მეგობრებო შეკითხვა თუ არ არის მაშინ რა ამბობთ და რა თქმა უნდა და